ჭიათურაში მუშაობენ ეპიდემიოლოგები, იმიტომ რომ გვაქვს იქ სავარაუდო კონტაქტები იმ პიროვნების, რომელსაც დაუდასტურდა თბილისში COVID-19 ვირუსი და მუშაობთ იმ ყველა კონტაქტის გამოვლინებაზე, რა კონტაქტებიც მას ჰქონდა ითხვისში სტუმრობის დროს. ეს არის დაახლოებით ამ ეტაპისთვის დაახლოებით 10-15 ადამიანი, ისინი არიან, მათ რეკომენდაცია უკვე მიცემული, რომ დარჩნენ თვით იზოლაციაში, მუშაობას ვაგრძელებ, დაკვირვებას გავაგრძელებ ამ ადამიანებზე და ახალი კონტაქტების გამოვლინებაზე.